ჯანდაცვის სამინისტროსა და ქუთაისის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურის ორგანიზებით ქალაქში C ჰეპატიტის უფასო გამოკვლევები გრძელდება. პროგრამის ფარგლებში ნებისმიერ მოქალაქეს საშუალება აქვს სკრინინგ ტესტი მათთვის ტერიტორიულად ხელმისაწვდომ ადგილას მობილურ ლაბორატორიაში გაიკეთონ ქუთაისის თითქმის ყველა უბანში. ჯანდაცვის სამინისტრო ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამას წარმატებით ახორციელებს. მსგავსი აქციები მიზნად 2030 წლისთვის აღნიშნული დაავადების აღმოფხვრას ისახავს. ჩვენმა სამსახურმა და ჯანდაცვის სამინისტროსთან და დაავადებათა კონტროლთან ერთად დავიწყეთ ქალაქ ქუთაისში C ჰეპატიტის უფასო სკრინინგი. თავიდან ჩვენ შევედით სავაჭრო ცენტრებში. ეხლა გადავწყვიტეთ, ჩამოგვივიდა მობილური ლაბორატორია და გადავწყვიტეთ, რომ მოვიცვათ ყველა მუნიციპალური ერთეული და მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ყველა მოსახლეს, ნუ რა თქმა უნდა, ვისაც სურვილი ექნება, ავუღოთ ეს ანალიზი. ანალიზი იღება კაპილარული სისხლიდან, ანუ თითში ჩხვლეტით, უმტკივნეულოდ და 10 წუთში არის პასუხი. ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ჩვენ გეგმავთ, რომ 2030 წლისთვის უკვე ძალიან მნიშვნელოვნად უნდა იყოს შემცირებული C ჰეპატიტის რაოდენობა საქართველოში. მნიშვნელოვანი. მოვიცადე მისასვლელად და აქ ახლა შემიძლია გავიკეთო. ვერ ვახერხებთ ანალიზის აღებას, ვერ მივდივართ. ჩემი გოგო ისედაც იყო უფასო გამოცხადებული, მაგრამ ძალიან კარგია, რომ ეს მეთოდი შეიმუშავა ჩვენმა მთავრობამ.